ახალი სამუშაო კვირა განახლებული ენერგიით და მოტივაციით, მიმდინარე მოვლენები და ახალი გამოწვევები. ამასობაში გამოცემა Global Finance Magazine-ის მსოფლიოს ყველაზე მდიდარი ქვეყნების 2016 წლის რეიტინგში საქართველო 199 ქვეყანას შორის 108 პოზიციაზეა. გასული წლის რეიტინგში საქართველო 112 ადგილზე იყო. აქვე რეიტინგის არსი განვიხილოთ, დაფუძნებულია ერთულ მოსახლეზე მთლიანი შიდა პროდუქტისა და მსყიდულობითი უნარის პარიტეტის გათვალისწინებით. გამოცემამ ქვეყნების რანგირება მსოფლიო ბანკისა და საერთაშორისო მონეტარული ფონდის მონაცემებზე დაყრდნობით მოახდინა. ყველაზე მდიდარი ქვეყნების რეიტინგში გასული წლის მსგავსად კვლავ პირველ ადგილზეა ყატარი, რომელსაც მოსდევს ლუქსემბურგი, მაკაო, სინგაპური და ბრუნეი. რაც შეეხება ყველაზე ღარიბ ქვეყანას, რეიტინგის მიხედვით ბოლო ადგილზე აფრიკის ცენტრალური რესპუბლიკაა, რომელსაც ცირედით უსწრებენ კონგო, ბურუნდი, ლიბერია და ნიგერია. დღეს 3 აპრილია, ორშაბათი დღე, მე გვან სამარვაღიძე და გადაცემა ტრადიციულად ანონსით გახსნით. რამდენად მარტივია საქართველოს შრომით ბაზარზე ბიზნესის დაწყება და რამდენად დაცულია როგორც საჯარო, ასევე კერძო სექტორში გენდერული ბალანსი. ქართველ ქალმეწარმეთა შესაძლებლობებზე ქალების ნარატივში ვსაუბრობთ. ქალთა უფლებრივი მდგომარეობა არ შეცვლილა. სახალხო დამცველის 2016 წლის ანგარიში ორშაბათის გადაცემაში განიხილოთ. კვლევარების ჯგუფმა 3000 მენეჯერის პიროვნული და პროფესიული მახასიათებლები შეისწავლეს. რა მიმართულებით აღმოაჩნდათ უპირატესობა ქალებს და რა განსაკუთრებული უნარები აქვთ ქალ მენეჯერებს ქალების ნარატივში. ასევე გემოვნებიანი ნარატივით ის პოინტის მერი თეონე ჩიხლაძე და თამარ კეკენაძე, თავისუფალი დემოკრატების გენერალური მდივანი. ეს ქალების ნარატივია ვანცა ლაღიძესთან ერთად. ახალმა კვლევამ ცხადყო, რომ ქალები მამაკაცებზე უკეთესი ლიდერები არიან. კვლევა პროფესორ ფივიდ მარტინსენსის ხელმძღვანელობით ჩატარდა. კვლევარების ჯგუფმა 3000 მენეჯერის პიროვნული და პროფესიული მახასიათებლები შეისწავლეს. ქალებს კაცებზე გაცილებით დიდი უპირატესობა აღმოაჩნდათ. შემდეგი მიმართულებებით: ინიციატივის აღება, კაფიო კომუნიკაცია, გახსნილობა, ნოვატორობის უნარი, კომუნიკაბელურობა, მხარდაჭერა, მეთოდური მენეჯმენტი და მიზნისკენ სწრაფვა. ერთადერთი, რაშიც კაცებს ქალებზე უპირატესობა აღმოაჩნდათ, ეს ემოციური სტაბილურობა და სამსახურეობრივ სტრესთან უკეთ გამკლავების უნარია. ქალები როგორც წესი ბუნებრივად აღწევენ მაღალ საფეხურს, მამაკაცებს კი სჭირდებათ, რომ აჩვენონ მეტი შესაძლებლობები, სიცხადე და დამაჯერებლობა, ამბობს პროფესორი მარტინსენსი. კვლევის თანაავტორის პროფესორ ლარს გლასოს თქმით კი, ქალების ემოციურობა არ ნიშნავს, რომ ისინი არაპროდუქტიული ლიდერები არიან. კვლევამ აჩვენა, რომ ქალებს შეიძლება აფერხებდეთ ემოციურობა, თუმცა ეს არ უარყოფს იმ ფაქტს, რომ ქალები არიან უფრო წარმატებულები და პროდუქტიულები მართვის სადავეებთან, ვიდრე მამაკაცები. თუ გადაწყვეტილების მიმღები პირები ამ სიმართლეს უგულებელ ყოფენ, მათ შეიძლება დაასაქმონ ნაკლებად კვალიფიციური ადამიანები ლიდერ პოზიციებზე. რა ზიანს მოუტანს ბიზნესს, ამბობს ლარს კლასო. 2016 წელს 9529 წყვილი განქორწინდა, რაც 427-ით მეტია 2015 წელთან შედარებით. საქსტატის 2016 წლის მონაცემებით განქორწინების ყველაზე მეტი წილი 3064 ერთეული იმ წყვილებზე მოდის, რომელთაც ქორწინებაში დაახლოებით 4 წელი გაატარეს. მას მოსდევს 2296 ერთეულით 20 და მეტი ხანგრძლივობის ქორწინების მქონე წყვილთა განქორწინება. 2274 განქორწინება დაფიქსირდა 5-დან 9 წლამდე ქორწინებაში მყოფ წყვილებზე. 2016 წელს განქორწინებული წყვილების უმრავლესობა პირველ ქორწინებაში იმყოფებოდა. საქსტატის ცნობით 2016 წელს რეგისტრირებული განქორწინების ყველაზე დიდი რაოდენობა 3688 ერთეული თბილისზე მოდის. 2015 წელთან შედარებით ეს მაჩვენებელი 87 ერთეულით გაიზარდა. ახლა კი გადავხედოთ ქორწინებების სტატისტიკას, რომელიც საპირისპირო ტენდენციით ხასიათდება. საქსტატის მონაცემებით შარშენ საქართველოში 25101 ადამიანი დაქორწინდა და 2015 წელთან შედარებით ქორწინების რიცხვმა 4016 ერთეულით დაიკლო. 2016 წელს ყველაზე მეტი 7304 ქორწინება თბილისში დარეგისტრირდა, თუმცა ეს რიცხვი 2015 წლის მონაცემზე 8249 ქორწინება 945 ერთეულით ნაკლებია. საქართველოს სახალხო დამცველს უჩან ანუაშვილს მიაჩნია, რომ ქალთა უფლებრივი და გენდერული თანასწორობის მიმართულებით ქვეყანაში მძიმე მდგომარეობაა და არსებითად არ შეცვლილა. ამის შესახებ ანუაშვილმა თავის 2016 წლის ანგარიში ასახა. კვლავ კრიტიკულად დაბალია ქალთა მონაწილეობის მაჩვენებელი გადაწყვეტილების მიღების პროცესში. პრობლემას წარმოადგენს სახელმწიფოს მიერ გატარებულ ღონისძიებებში ინტერსექციური მიდგომების ნაკლებობა, რაც თავის მხრივ სხვადასხვა გამოცდილების მქონე ქალთა პრობლემატიკის ასახვას აპრკოლებს და მათი მოწყვლადობის ხარისხს ზრდის, აღნიშნულია ანგარიში. ამავე ანგარიშის მიხედვით ქალთა მიმართ ძალადობის და ოჯახში ძალადობის საკითხებზე გაზრდილი მიმართვიანობის ფონზე უფრო მეტად გამოიკვეთა სისტემური ხარვეზები, რაც რეაგირების ეფექტიანობისა და პრობლემის აღმოფხვრის პროცესში მნიშვნელოვანი დაბრკოლებაა. პრობლემებს შორის ნანუაშვილი ადრეულ ასაკში და ბავშვთა ქორწინების შესახებ საზოგადოების დაბალ ცნობიერებასა და გულგრილ დამოკიდებულებასაც გამოყოფს. მას მიაჩნია
გააჩნია, რომ ამით ხშირად არასრულწლოვანთა საუკეთესო ინტერესების უგულებელყოფა და თანასწორ უფლებიანობის დარღვევა ხდება. საქართველოს დემოკრატიულმა ინიციატივისა და ადამიანის უფლებათა ცენტრის ანგარიშების უმცირესობათა უფლებების გაუმჯობესება სტრატეგიული სამართალწარმოების გზით თანახმად საქართველოში დღემდე სერიოზულ გამოწვევად რჩება გენდერული თანასწორობის უზრუნველყოფის საკითხი. კვლევაში მოყვანილია საჯარო რეესტრის ოფიციალური მონაცემები, რითაც ჩანს, რომ 2010-2014 წლებში ქვეყანაში საკუთრების უფლება უძრავ ქონებაზე სულ 1,318,055 ფიზიკური პირის მიერაა რეგისტრირებული. მათგან კი 743,888 კაცია 56.4% და 575,267 ქალი 43.6%. 2016 წლის მონაცემებით 2016 წლის პირველ კვარტალში უძრავი ქონების საკუთრებაზე განხორციელებული 80,971 რეგისტრაციიდან 42.8% კაცებს ეკუთვნის. 47.2% კი ქალებს. მონაცემებით ქალები კვლავ უმცირესობაში არიან მარნეულში, ბოლნისში, დედოფლის წყაროში, თიანეთში, დუშეთში, გურჯაანში, ონში, ლაგოდეხში და საგარეჯოში. და უკრაინის ცენტრალური ბანკის პრეზიდენტის შემოსავალი კი ალბათ ბერ მამაკაძე გაცნობით მაღალია. 2016 წელს ვალერია გონტაროვამ 57 მილიონი გრივნა იშოვა, რაც დაახლოებით 2 მილიონ დოლარს შეადგენს. აქედან მისი ხელფასი 73,000 დოლარია. დანარჩენი თანხა კი უკრაინის პირველმა ბანკირმა კომპანია ICU-ში წილის გაყიდვის შედეგად მიიღო. გარდა ამისა, გონტაროვას დეკლარაციის თანახმად მისმა ოჯახმა შარშან მიწის ნაკვეთი და საკმაოდ დიდი სახლი შეიძინა. მარტის ბოლოს ცენტრალური ბანკის შენობაში უკრაინის ანტიმონოპოლიურმა სამსახურმა ჩხრეკა ჩაატარა. მიზეზი არ დაკონკრეტ ტებულა. მანამდე კი Financial Times-ისთვის მიცემულ ინტერვიუში ვალერია გონტაროვამ განაცხადა, რომ მას ხშირად ემუქრებიან. ერთ-ერთი ოლიგარქი კი, რომლის მინეობა არ დაუკონკრეტებია, საკუთარი პრეტენზიების სათმელად ცენტრალური ბანკის შენობაში პირადად მივიდა. უშიშარი გოგონას ქანდაკება Wall Street-ზე შესაძლოა ერთ წლით დარჩეს. გოგოს ქანდაკება კომპანია State Street Global Advisors-ის ინიციატივით დაიდგა და კერძო სექტორში გენდერული თანასწორობის არსებობის პრობლემას უსვამდა ხაზს. ქანდაკება მალევე მიიპყრო ტურისტების ინტერესი. ნიუ-იორკის მოსახლეობამ ქანდაკების დასაცავად ონლაინ პეტიცია შექმნა და ქალაქის მერს მის სამუდამოდ Wall Street-ზე დატოვება სთხოვა. თავდაპირველად გოგონას ქანდაკების Wall Street-ზე გაჩერება 2 აპრილამდე იგეგმებოდა, თუმცა ნიუ-იორკელი პოლიტიკოსების ნაწილი მის ერთი წლით დატოვებას ემხრობა. შედეგად უშიშარი გოგონა ამერიკის შეერთებული შტატების მთავარ ფინანსურ ცენტრში 2018 წლის თებერვლამდე დარჩება. და წარმატებული მომღერლის მსახიობისა და ფოტომოდელის გარდა სამოდელო სკოლამ Persons რიანას წლის ჰუმანისტის წოდება მიანიჭა. დაჯილდოების ცერემონია მიმდინარე წლის მაისში გაიმართება. სკოლის წარმომადგენლის განცხადებით, თავისი მუსიკითა და უჩვეულო სტილით რიანა ბევრი შთაგონების წყარო გამხდარა. ამჯერად კი აღნიშნული ჯილდო მან ბრენდ პუმასთან კოლაბორაციის შედეგად მიიღო. აღსანიშნავია, რომ მარკის კრეატიული დირექტორი ის 2014 წლიდან არის. ბარბადოსელი მომღერალი ასევე ბრენდთან მანოლო ბლენიკ თანამშრომლობდა, რომლისთვისაც ფეხსაცმლის კოლექცია სავაჟი შექმნა. შაკირა იმ ცნობილი ადამიანების რიცხვს განეკუთვნება, რომელიც თავის პოპულარობას სასარგებლო საქმეების გასაკეთებლად იყენებს. მომღერალმა საკუთარ სამშობლოში კოლუმბიაში მორიგი სკოლის მშენებლობა დაანონსა. როდესაც სკოლების მშენებლობას ვიწყებდით, სპეციალურად ვირჩევდით ისეთ რაიონებს, სადაც არა მარტო არ იყო სასწავლო დაწესებულებები, არამედ არანაირი ინფრასტრუქტურა, მათ შორის გზები და სასმელი წყალიც, განაცხადა მომღერალმა პროექტის პრეზენტაციაზე. ათასობით ბავშვი, რომელიც ასეთ ადგილებში ცხოვრობს, განათლებას უკვე იღებს. ბავშვების დახმარება და მათთვის გზის გაკვალვა სიღარიბესთან ბრძოლის ყველაზე ეფექტური საშუალებაა. ახალი სკოლა 2019 წელს გაიხსნება. და ბიონსე ხავერდოვანი ხმა, მოთხოვნადია, მისი ხავერდოვანი ხმა, როგორც ვიცით, მომღერალს მულტფილმ მეფე ლომის განახლებულ ვერსიაში ნალას პერსონაჟის გახმოვანებას თხოვენ. მიუხედავად იმისა, რომ მომღერალი ახლა ტყუპებზეა, ორსულად და დატვირთულ სამუშაო გრაფიკს ერიდება, სტუდიის დირექტორი ჯონ პრევიუ მზადაა მაქსიმალურად შეუწყოს მას ხელი. თუ ბიონსე იქნება თანახმა, ის დონალდ გლოვერთან და ელ ჯონსთან ერთად იმუშავებს. დონალდი გახმოვანებს სიმბას, ხოლო ჯონსი მუფასას. მულტფილმში სიმღერის Can you feel the love tonight ჟღერადობაც ყველოდება, შესანიშნავი მულტფილმი და ინტერესი, რა თქმა უნდა, მზრდადი. ამერიკელი მსახიობი ჯენიფერ ლოურენსი დიორის სარეკლამო კამპანიაში მონაწილეობას განაგრძობს. ლოურენსმა ჩანთებისა და აქსესუარების ახალი კოლექცია წარმოადგინა. ფოტოსესია ყოველგვარი მაკიაჟის გარეშე ჩატარდა. გარდა ამისა, ფოტოგრაფმა ბრიჯიტ ლაკობმა ფოტოშოპსა და ფოტოების დამუშავებაზეც უარი თქვა. შედეგად ჩიმშილის თამაშების ვარსკვლავი საზოგადოების წინაშე სრულიად ბუნებრივად წარდგა. და კიდევ ერთი მეტად საინტერესო და მნიშვნელოვანი ინფორმაცია, რამდენად მარტივია საქართველოს შრომით ბაზარზე ბიზნესის დაწყება და რამდენად დაცულია, როგორც საჯარო, ასევე კერძო სექტორში გენდერული ბალანსი. თემაზე ჩვენი ჟურნალისტი მარიამ ადამია კონფერენციის ფარგლებში მუშაობდა, რომელიც ქარისმულს ეხებოდა ეკონომიკის ზრდასა და რეფორმების შემუშავებაში ქართულ ქალმეწარმეთა შესაძლებლობებზე. ქალების ნარატივში, რა თქმა უნდა, ვსაუბრობთ. მარიამ, მოგესალმებით, ვიცი, რომ თავდაუზოგავად მუშაობდი 31 მარტს კონფერენციაზე, ამის მომსწრე
თავად ვიღა. ხო, ან სამოგესალმები. რეალურად მსოფლიო მასშტაბით არაერთი კვლევის შედეგად არის დაზუსტებული, რომ ქალების მაღალი ჩართულობა როგორც პოლიტიკურ და აღმასრულებელ ხელისუფლებაში, ასევე ბიზნესში, პირდაპირ უკავშირდება ქვეყნის მაღალ სოციალურ-ეკონომიკურ განვითარების მაჩვენებლებს, რაც თითოეული ოჯახის კეთილდღეობაზე აისახება. ჩვენ გადაცემაში განსა ხშირად გვისაუბრია გენდერული ბალანსის დაცვაზე და ქალბატონებსა და მამაკაცებს შორის არსებული ანაზღაურების უფსკრული აღმოფხვრაზე, რადგან ეს არ არის მხოლოდ გენდერული თანასწორობის საკითხი, ეს არის ეკონომიკურ კეთილდღეობაზე ორიენტირებული მოთხოვნა, რომ ქალბატონებს ხელი შეუწყოთ მაქსიმალურად გახდნენ წარმატებული მეწარმეები და სწორედ ამის ნათელი მაგალითების გამოსაკვეთად ჩატარდა რიგით მესამე წლიური კონფერენცია სახელწოდებით „ქალის როლი ეკონომიკის ზრდასა და რეფორმების შემუშავებაში“, რომლის მიზანს ქალების როლის გაძლიერება წარმოადგენს ქვეყნის მართვაში, ბიზნესსა და სამოქალაქო საზოგადოებაში. საჯარო სექტორი, კერძო სექტორი, არასამთავრობო სექტორი ერთგვარად აცნობს მეწარმე ქალბატონებს მიმდინარე პროექტებს და უკვე თქვათ რა შედეგები დასრულდა ესა თუ ის პროექტი. ჩვენ ვფიქრობთ, რომ გამოფენაც, რომელიც სწორედ კონფერენციის ფარგლებში გაიმართა, თავისთავად ძალიან მნიშვნელოვანია, ვინაიდან დღეს უკვე აბსოლუტურად სხვა მაღალი ხარისხის პროდუქცია წარმოდგენილი, ეს ნიშნავს, რომ სწორედ მსგავსი ფორუმების და კონფერენციების შედეგად მიღებული უნარები და ასე თქვა ტრენინგების საფუძველზე მოხდა ქალების გადამზადება და ძალიან მნიშვნელოვანია თითოეული ქალბატონის ჩართულობა. რამდენად მარტივია ქალების შრომით ბაზარზე ბიზნესის დაწყება ქალებისათვის? ჩვენ ეს კითხვა დავუსვით როგორც კერძო სექტორის, ასევე საჯარო სექტორის წარმომადგენლებს და როგორც გამოიკვეთა, თუ კი ჩვენ სტატისტიკის ეროვნული ცენტრის მონაცემებზე დაყრდნობით ვიმსჯელებთ, მარტივი არ არის. თუმცა მიხედავად ამისა, მზარდია თვით დასაქმების მიმართულება და შესაბამისად წლიდან წლამდე იზრდება მეწარმე ქალები, ასევე იზრდება თანაფარდობა შემოსავლებსა და ეკონომიკურ საქმიანობაში მონაწილეობის კუთხით. თუმცა მთავარი პრობლემა, რაც ბიზნესის დაწყებასა და განვითარებას ართულებს, ეს არის მიკროსესხებზე და სხვადასხვა ფინანსურ ინსტრუმენტებზე წვდომა. და ასევე აღნიშნა, რომ ეს ამ საკითხით დაინტერესებულია არაერთი საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტი თუ საერთაშორისო ორგანიზაცია, მათ შორის გამოუყოფ კონკრეტული სესკის პროექტი, რომელიც შეიმუშავა ევროპისა და რეკონსტრუქციის ბანკმა სხვადასხვა ადგილობრივ ბანკებთან ერთად და კონკრეტულად მორგებულია ეს სესკის პროდუქტი ქალბატონებზე, რადგან ქალბატონებს კიდევ უფრო მეტი დაბრკოლება აქვთ იგივე ფინანსებიდან ცნობაში და კიდევ უფრო მეტი მხარდაჭერა ჭირდებათ. მინდა გითხრათ, რომ პრაქტიკულად ჩვენ გვიწევს ყოველდღიურ რეჟიმში უბრები მეწარმე ქალბატონებთან. არის შემთხვევები, როდესაც ქალბატონი მეწარმე ქალბატონები აღნიშნავენ, რომ მათ არასდროს არ უგძნიათ, თქვა რაღაცა უფრო ნაკლები ცდომა არ ქონიათ ამ თვის სერვისზე, იმიტომ რომ ქალბატონები არიან. თუმცა არის აქ მეორე ფაქტორი, რომ თუ გადავხედავთ იგივე ჩვენ ტრადიციულ ქვეყნის ტრადიციულ ნაწილს, როდესაც ქალებს ნაკლებად აქვს ცდომა უძრავ ქონებაზე, ეს უკვე თავისთავად პასუხობს იმაზე, რომ იმისთვის, რომ ქალბატონმა დაიწყოს თავისი ბიზნესი, მას ჭირდება უძრავი ქონება, ხო, იგივე სხვადასხვა სესხით მიმართულება. და ეს უძრავი ქონება პრაქტიკულად ქალების მხოლოდ შეიძლება ვთქვათ 25%-ს გააჩნია. ნიჭისა და შესაძლებლობების კომერციალიზაცია თავისუფალი ბაზრის პირობებში დამოკიდებულია კონკურენციასა და ინოვაციებზე, რომლებსაც ეფუძნება კონკრეტული მეწარმე, თუმცა გამომდინარე იქედან, რომ ქალების საშუალო ყოველთვიური შემოსავალი საქართველოში 35%-ით ნაკლებია მამაკაცებზე, ასევე იმის გათვალისწინებით, რომ ქალები როგორც საჯარო, ასევე კერძო სექტორში წამყვან გადაწყვეტილებების მიმღებ პოზიციებზე ნაკლებად არიან წარმოდგენილნი, ბუნებრივია მათი წვდომის შესაძლებლობაც ფინანსურ რესურსებზე შედარებით დაბალია. სწორედ ამიტომ ყველა თანხმდება, რომ საჭიროა დამატებითი ღონისძიებები და ინსტრუმენტები როგორც სახელმწიფოსგან, ასევე საერთაშორისო პარტნიორებისგან, რომ შედარებით მარტივი გახდეს ქალებისთვის ეკონომიკურ ბაზარზე თავის დამკვიდრება. გენდერული ბალანსის თვალსაზრისით ძალიან საინტერესო სურათი გვაქვს საქართველოში. ერთის მხრივ, განათლების სფეროში, განათლების თითოეულ საფეხურზე გენდერული ბალანსი გვაქვს ძალიან მაღალი, სკოლამდელი განათლებიდან დაწყებული, უმაღლესი დასრულებული. თუმცა შრომით ბაზარზე გვაქვს ერთგვარი დასაქმების სეგრეგაციის ფენომენი, რაც ნიშნავს, რომ ქალბატონები უმეტესწილად არიან დასაქმებული შედარებით დაბალი ანაზღაურების, ასე ვთქვათ, პოზიციებზე და საშუალო ყოველთვიური შემოსავალი 35%-ით ნაკლებია მამაკაცებთან შედარებით. ჩვენ გვჭირდება უფრო მეტი ქალბატონი გადაწყვეტილების მიმღებ პოზიციებზე, როგორც საჯარო, ასევე კერძო სექტორში. რაც შეეხება უშუალოდ კონფერენციის შედეგებს, ამჯერად 2016 წლის ლიდერი ქალბატონები გამოვლინდა, რაც ერთგვარი მოტივატორიც არის სხვა მეწარმე ქალბატონებისათვის. უფრო კონკრეტულად კი ლიდერ ქალბატონად მთავრობაში გაერთიანებული აეროპორტების დირექტორი ქეთევან ალექსიძე დასახელდა, ბიზნესში ლუკა პოლარის ხელმძღვანელი დარე ექვთიმიშვილი, ხოლო არასამთავრობო სექტორში ინფრასტრუქტურის მშენებელთა ასოციაციის დირექტორი ანა საბახტარიშვილი.
ჩემთვის ეს ნომინაცია უკვე წარმატება, ვინაიდან ამით ფაქტიურად კიდევ ერთხელ გვეუბნება არასამთავრობო სექტორის და ბიზნესიც, რომ სჭირდება ჩვენი განვითარება, რომ მათ სჭირდებათ ქალი ლიდერები, რომლებიც კიდევ უფრო წინ წაწევენ და შემდგომში უკვე მათ განვითარებაზე იზრუნებენ. Და ბოლოს დავამატებ, რომ კონფერენცია საქართველოში უკვე მესამე წელია ტარდება და ორგანიზატორების თქმით, ამ ხნის განმავლობაში ქალი ბიზნესმენების აქტივობა შესამჩნევად გაიზარდა, რაც შეეხება ოფიციალურ სტატისტიკას. ქალების დასაქმება საქართველოს შრომით ბაზარზე უკვე 6%-ით არის გაზრდილი. ძალიან დიდი მადლობა, მარიამ, პოზიტიური ინფორმაციისთვის. ეს კონფერენცია, რომელიც განვიხილეთ, მეტი კონფერენცია ცხადია ჩვენ საზოგადოებას, მეტი წარმატებული მაგალითი. წარმატების კონცენტრირება უკვე ქალების ნარატივის სტუდიაში ხდება და მორიგი საინტერესო ისტორია და სტუმრების ბლოკი რამდენიმე წამში მორიგი მაგალითებით და მოტივაციით ქალების ნარატივის ფარგლებში დაგვეულთით. კორპორაცია Google-ის ყოფილი ვიცე-პრეზიდენტი სარეკლამო და კომერციულ მიმართულებებში, სიუზენ ლოიჟიცკი, სოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი ქალი IT სექტორში, Google-ის YouTube-ის განყოფილების ხელმძღვანელი, ლიდერი ქალბატონი Google-ში, ყველაზე გავლენიანი ქალბატონი მსოფლიო ინტერნეტ რეკლამების სფეროში და YouTube-ის ხელმძღვანელი 1968 წლის 5 ივლისს კალიფორნიის შტატში სანტა-კლარა დაიბადა. მას ხუთი შვილი ჰყავს და ამბობს, რომ მენეჯერული და საორგანიზაციო თვისებების შემოწმებას პირველ რიგში ოჯახში გადის. სიუზენის განათლების პირველი ეტაპი ჰარვარდის უნივერსიტეტს ლიტერატურისა და ისტორიის ფაკულტეტს უკავშირდება. მალევე ის ეკონომიკით ინტერესდება და მაგისტრის დიპლომის მიღების შემდეგ საერთაშორისო კონსალტინგურ კომპანიაში Bayent Company იწყებს მუშაობას. რის შემდეგაც ვოიჟიცკის სამუშაო გამოცდილება კომპანია Intel-ში გრძელდება. Google-ში კი მარკეტოლოგის თანამდებობიდან ის მალევე კომპანიის სარეკლამო მიმართულებების მთავარ ვიცე-პრეზიდენტად კვალიფიცირდება, რომლის მოვალეობაშიც მრავალ მილიარდიანი პროექტების მართვა შედის. მიუხედავად Facebook-ისა და Twitter-ის ინოვაციებისა, Google წლების განმავლობაში digital რეკლამის სფეროში ლიდერად რჩებოდა. ათწლეულის მანძილზე ვოიჟიცკი ამაზე პასუხისმგებელი პირი გახდა. ის მყარად იყო დარწმუნებული, რომ სწორედ მომხმარებელი იძლევა განვითარების სხვადასხვა მიმართულებას. სპეციალისტების ამოცანა კი ტენდენციების აღმოჩენაში მდგომარეობს, თავად სიუზანს ინტუიცია კი იშვიათად ღალატობდა. YouTube-ის გამოჩენამდე ერთი თვით ადრე 2005 წლის იანვარში სიუზენი Google ვიდეოს მოხმარებაში ჩაშვებას ხელმძღვანელობდა. თუმცა მალევე აშკარა გახდა YouTube-ის უპირატესობა, რადგან მისი ტრაფიკი და აუდიტორია გეომეტრიული სისწრაფით იზრდებოდა. ვოიჟიცკი Google ვიდეოს მის ყველაზე დიდ წარუმატებლობას ხმამაღლა აღქმევდა. კომპანიამ კი გამოსავალი YouTube-ის შეძენით იპოვა. გარიგების მოცულობა 1.75 მილიარდ დოლარს შეადგენდა. 2014 წლის თებერვალში სიუზენ ვოიჟიცკი YouTube-ის გენერალურ დირექტორად ინიშნება. საინტერესო ფაქტი გახლავთ ის, რომ Google-ის პირველი შტაბ-ბინა სწორედ სიუზენის მიერ 600.000 დოლარად ნაყიდი სახლის ავტოფარეხია, რომელიც სიუზენმა სახლისთვის აღებული სესხლის დასაფარად ჯერ კიდევ უცნობ სტენფორდის უნივერსიტეტის ასპირანტებზე, ლარი პეიჯსა და სერგეი ბრინზე გააქირავა, რომლებსაც დღეს საძიებო გიგანტის Google-ის დამფუძნებლებად ვიცნობთ. ის 2012-2015 წლებში გახლდათ თავდაცვის სამინისტროს მთავარი სამოქალაქო წარმომადგენელი ნატოსა და ევროკავშირში. საჯარო სამსახურს მიიღმა აქვს ქართულ და საერთაშორისო ორგანიზაციებში მუშაობის დიდი გამოცდილება, გავლილი აქვს პრაქტიკა ევროპარლამენტის პრეზიდენტის პოტერინგის კაბინეტში და ევროპის მასშტაბით წლების განმავლობაში მუშაობდა ახალგაზრდების ინტერესების დამცველად. უნდა აღინიშნოს, რომ მას 2008 წელს ევროპული ღირებულების გავრცელებისთვის მიენიჭა წლის ახალგაზრდა ევროპელი სტატუსი. თამარ კეკენაძე, თავისუფალი დემოკრატების გენერალური მდივანი, მოგესალმებით. მადლობა მოწვევისთვის, მივესალმები მაყურებელს. ძალიან დიდი მადლობა იმ არაჩვეულებრივად აქტიური ენერგიისთვის, რომელიც უკვე დატოვეთ სტუდიაში. თამარ, პირდაპირ საქმეზე გადავალ, სწორედ ასე აქტიურად ბევრი გვაქვს განსახილველი და სასაუბროში მომზად დროს ნამდვილად არ ვკარგავთ. არის დღეს პოლიტიკა პიროვნებისთვის გამოხატვის და რეალიზების ასპარეზი. მე არ ყოფ ჩემს რესპონდენტებს ქალბატონებად და მამაკაცებად და ეს კითხვაც ამ შემთხვევაში გეკუთვნით როგორც ქალბატონს, რომელიც პოლიტიკაში მოვიდა მაშინ, როცა პოლიტიკური ასპარეზი და ველი პრინციპში დატოვეს თითქმის ყველა ძიმე წონოსანმა, ასე ვთქვათ. ეს ძალიან საინტერესო საქმიანობაა, მინდა გითხრათ. მიუხედავად იმისა, რომ არის საკმაოდ რთული, მეც ვცდილობ, რომ არ დავყო ეს ველი ქალ და მამაკაც პოლიტიკოსებად. ერთის მხრივ, რა თქმა უნდა, არის იმის სრული საკუთარი პიროვნების და პროფესიონალიზმის სრული რეალიზაციის შესაძლებლობა, თუმცა არსებობს ძალიან ბევრი სტერეოტიპი და სტიგმა არა მხოლოდ პოლიტიკაში, არამედ ზოგადად საზოგადოებაში. და პირველი, რასაც მე გადავაწყდე, როდესაც გადავწყვიტე ეს, თქო, საჯარო სამსახური
ჩვენიდან და ვთქვათ ნატოდან მიმეტოვებინა ყველაფერი და წამოსულიყავი პოლიტიკაში, ოჯახის წევრებიდან დაწყებული, მეგობრები დამთავრებული, პირველი კითხვა გაჩნდა, რა გინდა პოლიტიკაში? პოლიტიკა ბინძური საქმეა, რატომ იფუჭებს შენ სამომავლო კარიერას? თუმცა ჩემთვის ეს არ იყო ესე ვთქვათ დამაბრკოლებელი, მე უბრალოდ დავინახე ის, რომ იმ საქმიანობით, რასაც ქვეყნის გარეთ ვაკეთებდი საქართველოსთვის, ეს არ იყო საკმარისი იმისთვის, რომ იმ ამოცანებისთვის მიმეღწია, რაც მე მქონდა დასახული. ამ შემთხვევაში ჩემთვის მთავარია, რომ ჩემ მევხედავ ამ ქვეყნის მომავალს ევროატლანტიკურ სივრცეში და დავინახე, რომ საჭირო იყო აქ უკვე დაბრუნება. დღეს უკვე დღევანდელი გადმოსახედი. ამ გადმოსახედიდან მიუხედავთ ის, რომ საკმაოდ რთული ორი წელი გავიარე, როგორც პიროვნულად, ასევე პროფესიული კუთხით, მე ვფიქრობ, რომ ეს იყო ძალიან სწორი გადაწყვეტილება და დღეს რომ მიწევდე სამ გადაწყვეტილების მიღება, კიდევ ერთხელ იგივე არჩევანს გავაკეთებდი. პოლიტიკიდან დროებით გავიდნენ ირაკლი ალუსანია, დავით უსუფაშვილი და სხვები. იგივე თუნდაც ირაკლის ადგილას თქვენც ანალოგიურად მოიქცეოდით, გავდოთ ამას, ან დატოვებდით პარტიას? მე მგონი ჩემი ეს თქო საქმიანობით და ქმედებებით ამ კითხვის პასუხი გავეცით. ძალიან სამწუხარო ამბავი მოხდა არჩევნების შემდეგ პარტიისთვის და აქაც ერთი ნიშანდობლივი ამბავია, პარტია დატოვეს ძირითადად მამაკაცებმა. და ჩვენ ისე შიგნით ასე ვთქვათ ხუმრობდით მე და ქალბატონი ნინო გოგუაძე, რომ რეალურად კიდევ ერთხელ დადასტურდა ის, რომ ქალები უფრო გამძლეები ვართ, უფრო რეზისტენტული ვართ სტრესის მიმართ და უფრო მიზანსტრაფულები ვართ. ანუ თქვენ არეთ ახლებით იმ სტატისტიკას, რომელიც რამდენიმე წუთის წინ მოვიდა. დიახ, მე თქვენ გისმენდით და გამეღიმა, იმიტომ რომ ნამდვილად არ ვეთანხმები ამ სტატისტიკას, არა მარტო ჩვენი პარტიის რეალობაში, არამედ მთელი ამ ორი წლის განმავლობაში, რაც მე თავდაპირველად მებარა რეგიონები და მთელი საქართველო მოვიარე ამ ორი წლის განმავლობაში, ქართველი ქალები არიან უფრო მიზანდასახულები, უფრო ძლიერები, მათ რეალურად არაფრის არ ეშინიათ. ეს ალბათ ისტორიული გამოცდილებაც არის და მე უბრალოდ მინდა ჩემი საქმიანობით, ჩემი მაგალითით უფრო მეტად წავახალისო მათი უფრო აქტიური ჩართულობა საჯარო სივრცეში. ეს ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულებაა და ჩვენ ამ თემას არაერთხელ დაუბრუნდებით. თამარ, თქვენ არაერთხელ ახსენეთ ორწლიანი სამუშაო გრაფიკი და რთული პერიოდი. რა დანატოვარია თავისუფალ დემოკრატებში? არ შემიძლია აქვე თემატურად არ გითხოთ ალასანიას და სხვა ლიდერების წასვლის შემდეგ? საიდან მოგიწიათ დაწყება? ჩვენ არ მოგვიწია ნულიდან დაწყება, იმიტომ რომ ირაკლი ალასანიამ და მისმა გუნდმა 8 წლის განმავლობაში ძალიან კარგი ბაზა შექმნა და ძალიან ბევრი კარგი ნაბიჯი გადადგა, მათ შორის როგორც ოპოზიციაში ყოფნის დროს, ასევე როდესაც ეს გუნდი იყო ძალიან აქტიურად წარმოდგენილი როგორც სამთავრობო, ასევე საკანონმდებლო ორგანოში. თუმცა რა თქმა უნდა, იყო არჩევნების შემდეგ მათი წასვლა დამაზიანებელი. ეს ალბათ პარტიის შიდა პარტიული პრობლემაც არის, რომ ჩვენ აქამდე ვერ მოახერხეთ ის, მანამდე ვერ მოახერხეთ ის, რომ უფრო მეტი ადამიანი გაკვეცნო საზოგადოებისთვის, რომელიც რეალურად ქმნის თავისუფალი დემოკრატების პოლიტიკას და ამ ადამიანების ეგრეთ წოდებული სახეების წასვლამ რაღაც პერიოდი დატოვა ის შთაბეჭდილება, რომ პარტია დაიშალა. ეს ისე არ არის და პირიქით ჩვენ ახლა ვცდილობთ, მათ შორის მეც გადავწყვიტე, რომ უფრო აქტიურად, თქო, საჯაროდ გამოვიდე, კადრს მიღმა დავიწყო უკვე. რაც ჩვენ ძალიან გვახარებს, უღრმეს მადლობა. დიახ, და ანუ აი ეს იქნება კიდევ ერთი მაგალითი იმ ადამიანებისთვის, ვინც ფიქრობს, რომ უფრო მნიშვნელოვანია ჩრდილში იყოს, არა თითოეულმა ჩვენთაგანმა, ვისაც გვაქვს მიზანი და სწორად ხედავთ ამ ქვეყნის განვითარებას, აუცილებელია, რომ ჩვენი ნაბიჯები გადავდგათ და ჩვენი განაცხადი გავაკეთოთ ამ მიმართულებით. თუ არა რომ სახეზე ან მინიმუმ იყო პოლიტიკური დეპრესიის ნიშნები, რამაც შეიძლება ძლების განმავლობაში სწორედ ის აღიარებული ლიდერები, რომელსაც ახლოს. რა თქმა უნდა, მე ვფიქრობ, რომ ეს იყო ძალიან მიზანმიმართული კამპანია ყველა პოლიტიკური პარტიის წინააღმდეგ. ჩვენ რეალურად დავინახეთ, რომ არჩევნების შემდეგ ყველა პარტიაში მოხდა გარკვეული ტიპის რყევები, ზოგმა დატოვა, ზოგი გაიყო და ასე შემდეგ, და მე ვფიქრობ, რომ ეს იყო ძალიან მიზანმიმართული ამბავი. თუმცა ნელ-ნელა ექვსითმის ექვსითვე გავიდა უკვე არჩევნების შემდეგ და ჩვენ ხედავთ, რომ ყველანი ვიკრებთ ნელ-ნელა ძალებს და მე მგონი იმ ადამიანმა, ვისაც ჰქონდა მისი ამოცანა, ამ მიზანს ვერ მიაღწია. ძლიერი ქალი ზის ჩვენს წინ, ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ ის გამოცდილება სამუშაო, რომელიც აღნიშნეთ არაერთხელ. ყოველდღიურობით ინტერესდებით თქვენით, კაპიტან თამარ. რა არის თამარ გეკენაძის ყოველდღიურობა? როგორ იწყება დღე, როგორ ანაწილებთ დროს? time management-ია ძალიან საინტერესო, მეტყვი, მომრავი მოვალეობის შეთავსება გიწევთ დღის განმავლობაში. გენერალური მდივნის დღის წესში ყველა საკითხია დაწყებული პარტიული სამეურნეო თემატიკიდან და მოცხლებით დასრულებული აქტივი, რა თქმა უნდა, რეგიონალური ოფისების მართვის და სტრატეგია ტაქტიკის განხორციელებაზე, რაც ასევე ყველაზე მნიშვნელოვანი და წინწამწეული თემაა. როგორ ახერხებთ ამ ყველაფრის გადამეტებას? მე ჩემს საქმიანობას გავყვდი არჩევნებამდე, საპარლამენტო არჩევნებამდე და საპარლამენტო არჩევნების შემდეგ, იმიტომ რომ მანამდე მთელი ორი
წლის განმავლობაში ჩემი დღის წესრიგი კი ცოტა სხვანაირად გამოიყურებოდა, რაც იყო ჩემი არჩევანი, მიუხედავად იმისა, რომ მთელი ჩემი ძირითადი პროფესიული საქმიანობა საერთაშორისო მიმართულებით იყო, მე ძალიან პრინციპული გადაწყვეტილება მივიღე, რომ მინდოდა ეს დრო დამეთმო რეგიონებისთვის და პარტიის გაძლიერებისთვის რეგიონებში და ელემენტარულად იმის გამო, რომ წლების განმავლობაში არ ცხოვრობდი ქვეყანაში, თავიდან გამეცნო საქართველო. ამიტომ საპარლამენტო არჩევნებამდე ჩემი დილა იწყებოდა რომელიმე რეგიონში გასვლით და იქ უკვე ადგილზე შეხვედრებით, ახალგაზრდობის გაცნით, იმ პრობლემატიკის გაცნობით, რაც იქ ადგილზეა და მივედით მე უკვე არჩევნებამდე, ესე მოკლედ რო ვთქვა. საპარლამენტო არჩევნების შემდეგ და იმ რეალობის შემდეგ, რაც დაგვიდგა ლიდერებმა, რაც მას შემდეგ და ლიდერებმა დატოვეს პარტია, რა თქმა უნდა, ჩემი მოვალეობები შეიცვალა და თქვენ სწორად აღნიშნეთ, დილა იწყება სამეურნეო საქმიანობებით და მოგვარებით, რაც ეხება პარტიის ფინანსებს, მენეჯმენტს. ამავდროულად მე უკვე მიწევს პარტიის საერთაშორისო საქმიანობის კურირება და ეს ჩემთვის ძალიან სასიამოვნო საქმიანობა, იმიტომ რომ ეს წლების განმავლობაში ეს არის სიცოცხლეც ვიყავი დაკავებული, თუმცა ამავდროულად უკვე მიწევს უფრო და უფრო მეტად წარმოვადგინო პარტია საჯარო სივრცეში, შეხვედრებში, ტელევიზიაში და ასე შემდეგ. და ამ ყველაფრიდან გამომდინარე, თან განსაკუთრებით, როდესაც ქალი პოლიტიკოსი ხარ და შენს არამხოლოდ სათქმელს აფასებენ, არამედ გაფასებენ, როგორ გამოიყურები, თმა როგორ გაქვს, იმი თუ არა, როგორი მაკიაჟი გაქვს, ამიტომ აი ამ ყველაფრის შეთავაზება ძალიან რთულია, თუმცა ჩვენ პარტიაში ყავს ძალიან კარგი გუნდი, ძალიან კარგი პიარი, რომელიც სრულ კომფორტს გვიქმნის იმისთვის, რომ ესე მოიკითხოთ ქალების ნარატივიდან, რა თქმა უნდა, გუნდური პრინციპით მუშაობას. თვით რომ პოლიტიკა ის სფეროა, სადაც პირადად მოახერხეთ, ყველაზე მეტად რეალიზება. მე ვფიქრობ, რომ პოლიტიკა არის სფერო, სადაც მე ჩემი თავის პროფესიული რეალიზების გაგრძელებას ვხედავ. თქვენ ძალიან ახსენეთ და დიდი მადლობა ამ შეფასებისთვის, რაც დასაწყისში ჩემი კარიერის შესახებ თქვი, წარდგენისას. მე პრინციპში გამომილილი მაქვს ყველა სფერო, ბიზნესის გარდა. ვმუშაობდი საერთაშორისო ორგანიზაციებში, არასამთავრობო სექტორში, საჯარო სამსახურში. ანუ ჩემთვის თითოეული სფერო იყო საშუალება მეკეთებინა ქვეყნისთვის სასიკეთო საქმე. და რეალურად როდესაც დავინახე, რომ უკვე სივრცე, ამ სივრცემ ამოწურა თავი და მე ამოვწურე ამ სფეროში თავი და უკვე უფრო ფართო სპექტრი იყო საჭირო იმისთვის, რომ ჩემი მიზნები და ამოცანები გამეხორციელებინა და ამიტომ გადავინაცვლე პარტიულ საქმიანობაში და რეალურად ჩავთვალე, რომ თავისუფალი დემოკრატები იყო ის გუნდი, ვისაც შეუძლია უკეთესი საქართველოს შექმნას და მიუხედავად იმისა, რაც მოხდა პარტიაში, ვთვლი, რომ ეს ასეც იქნება. და ჩემთვის ეს ყველაფერი ჯერ მხოლოდ დასაწყისია. ძალიან კარგი და სამოტივაციო ფრაზა იყო ნამდვილად. სად იქნებოდა 2017 წლის გაზაფხულზე თამარ კეკინაძე, რომ არ ყოფილიყო თავისუფალ დემოკრატებში? მე რომ დღეს არ ყოფილიყავი თავისუფალ დემოკრატებში და არ მიმღო ის გადაწყვეტილება, რაც მიმღე, ალბათ ვიქნებოდი აუცილებლად საქართველოში, აუცილებლად რეგიონებში, ალბათ უფრო სამოქალაქო თქვა სექტორიდან გამომდინარე. ეს იყო ის გადაწყვეტილებები, რისი მიღების პროცესშიც ვიყავი, როდესაც ირაკლი ალასანია, თქვა ირაკლი ალასანიას დაატოვებინეს თანამდებობა და მე ირაკლი ალასანია გავიცანი როგორც მინისტრი, მანამდე მე მას არ ვიცნობდი და ორწლიანი საქმიანობა, რაც ჩვენ ერთობლივად განვახორციელეთ თავდაცვის სფეროში, მე ვთვლი იმ 6 წლიანი მოღვაწეობით, რაც ამ მიმართულებით ქონდა, იყო საუკეთესო საქართველოსთვის. და ანუ ეს იყო ის გადმოსახედი, რა გადმოსახედიდანაც გავაკეთე მე ჩემი არჩევანი. თუმცა რომ არა პარტიული პოლიტიკა, მაინც ვაპირებდი საქართველოში დაბრუნებას და უკვე იმ ჩემ თანამოაზრეებთან ერთად აი ამ მიმართულებით საქმიანობას. ბიზნესში არ გიცდიათ ჯერ საკუთარი თავი? ამ მიმართულებით ხომ არ ფიქრობთ ზოგადად? ბიზნესში არ მიცდია საკუთარი თავი, არ ვიცი მომავალში რა იქნება, თუმცა ამ ეტაპისთვის თვლი და ჩემთან ძალიან დიდხანს ვხედავ ქართულ პოლიტიკაში. ძალიან მნიშვნელოვანია. თუმცა ასევე მინდა აღვნიშნო, რომ ვისურვებდი, რომ ქართული ბიზნესი უფრო მეტად აქტიურად იყოს სამოქალაქო პროცესებში ჩართული, უფრო აქტიურად გამოხატავდნენ საკუთარ პოზიციებს ამა თუ იმ მიმართულებით. ეს არის ის, რაც აკლია ქართულ, არ ვიტყვიმარდო პოლიტიკურ სივრცეს, არამედ სამოქალაქო სივრცეს. მე მინდა ვისურვო, კონდეს ისეთი საზოგადოება, სადაც ბიზნეს ექნება, არ ექნება შიში და ექნება იმის თავისუფლება და ფინანსოს ესა თუ ის პოლიტიკური ორგანიზაცია თავისუფლად. ჩვენ ამ ნიშნულამდე დღეს არ ვართ. აი მე მინდა ჩემი საქმიანობითაც, ამ მიმართულებით, აი ამ საკითხზე ღიად მსჯელობით ეს დისკუსია გავხსნა. იმედია სამმალო დისკუსია სწორედ ამ თემას შეეხება ჩვენი ქალების ნარატივში და ექსკლუზივს აუცილებლად მე დავიტოვებ. თქვენ ახლახანს ICPR და სტენფორდის კურსით დაასრულოთ, ეს საუცილებლად უნდა აღნიშნო. ფრენსის ფუკუი ამას ვერ დავივიწყებ ამ შემთხვევაში და მისი კოლეგების მასტერკლასებს, როგორც წესი განსაკუთრებული
გამოხმაურება მოყვება ხოლმე დამეთანხმებით რა მიიღებს როგორც 2017 წლის LED პროგრამის კურს დამთავრებული. Კარგია რომ ახსენეთ, მე არ მინდოდა გადაცემა დამეტოვებინა ამ პროგრამაზე საუბრის გარეშე. ეს იყო უნიკალური გამოცდილება. არა მარტო ფრენსის ფუკუიამას თან პირადი შეხების და ძალიან ბევრ საინტერესო საკითხზე საუბრის გარდა და პირველ რიგში ნინო ევგენიძეს მე დაკატალხადო მადლობა იმისთვის რომ წლების განმავლობაში ძალიან ბევრ კარგ საქმეს აკეთებს ამ ქვეყნისთვის, მინდა თქვა უფრო მეც ვიდრებ ბევრი საჯარო მოხელე. რაც მთავარია, ჩემთვის იყო აღმოჩენა რომ ამდენი საინტერესო მაღალი დონის პროფესიონალი არსებობს საქართველოში. მე გულისხმობ ჩემს თანაკურსელებს LED-ის პროგრამის ყველა სფეროდან, ეს არის მედია, ბიზნესი და ასე შემდეგ და მე რეალურად გამიჩნდა იმის რწმენა, რომ ჩვენ ყველამ ერთად შეგვიძლია ძალიან ბევრი კარგი საქმე ვაკეთოთ, ჩვენ პერიოდულად ვიკრიბებით და სამომავლოდ ალბათ ერთობლივადაც ძალიან ბევრ კარგ ახალ პროექტს გავაცნობთ საზოგადოებას. გამოცდილება დიდი, ცხადია мотиваციაც მეტი, ახალი იდეა შემუშავებაც გრძელდება ამ სამოტივაციო ხაზიდან. რა არის თქვენი სამოტივაციო ფრაზა დღეს ასეთ სამუშაო გრაფიკში? ძიმე სამუშაო გრაფიკში არაერთხელ ვახსენეთ ის. ძიმე სამუშაო გამოსლებეთ, რომელიც რა თქმა უნდა გიწევთ. წლების განმავლობაში ხშირად სიძნელები გვხვდება და ბარიერები და გადასალახი. ეს ბარიერები არსებობს ყოველდღიურად და არსებობს სწორედ ის სტერეოტიპული სიფრთხე, რაც არის ქართული პოლიტიკა, სადაც ცდილობენ არა მე არ მაქვს პრეტენზია რომ ვინმე ხელი უნდა შეგვიწყოს, უბრალოდ ფიქრობ ხოლმე რომ თითოეულ ადამიანმა ვისაც რამე კარგის კეთება უნდა ამ ქვეყანაში, მინიმუმ ხელი არ უნდა შევუშალოთ ერთმანეთს და ამ შემთხვევაში, როდესაც დილათენდება და მოდის ის ნეგატივი, რაც როგორც აღმოჩნდა თამდევია ქართული პოლიტიკის, უბრალოდ ვიღიმი და ვამბობ იმას, რომ ეს არის კიდევ ერთი დღე იმისთვის, რომ გააკეთო შენი მაქსიმუმი. ძალიან მნიშვნელოვანი мотиваცია მივიღეთ თქვენგან, ის ძლიერი ენერგეტიკა დაგრჩება აუცილებლად სტუდიაში დავტოვებირობას, რომ იმ თემებზე, რომელზეც შევთანხმდით, ვისაუბრებთ და არა მხოლოდ ამ თემებზე, კალების ნარატივში. თამარ გეკენაძეს მინდა უღრმესი მადლობა გადავაწერო. ძალიან დიდი მადლობა თქვენ და წარმატებულ დღეს გისურვებთ. ასე რომ მეტად წარმატებული დღე თქვენ, ჩვენს მაყურებელს, ჩვენ მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ ბრუნდებით მორიგი საინტერესო სტუმრითაც, რომ დაგვეულთით. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში ფსიქოლოგიის ფაკულტეტის დასრულების შემდეგ მან გენერალური დირექტორის თანაშემწის პოზიცია ჩაებარა TBC ბანკში, შემდეგ იყო Georgian Glass and Mineral Waters Company-ს ლოგისტიკის დეპარტამენტის მენეჯერის პოზიციაზე. გამოცდილება აქვს Kiamotos Georgia-ს გაყიდვების მენეჯერის პოზიციის და მის ცხოვრებაში იყო გასართობი ცენტრის ბასტი ბუბუ დაბიდუბის დირექტორობაც. ახლა პოზიტივის და კრეატივის თავმოყრა East Point-ში ხდება. East Point-ის მერი თეონე ჩიხლაძე სტუმრობს გადაცემას და გემოვნებიან ნარატივს ველით. ცხადია, მოგესალმებით თეონე, უღრმესი მადლობა მოგზანებისთვის. ეს თქვენი პოზიტიური აურა ცნობილია, არა მხოლოდ დღეს გაიგებს ჩვენი მაყურებელი ამის შესახებ, არამედ დარწმუნებული ვარ იცის კიდეც. ზოგადად East Point-ში არაჩვეულებრივი აურას უფრო საქმე უნდა აღინიშნოს. კრეატიული კონკურსი დაიწყოთ აქედან, არ დავკარგოთ დრო. პირველ რიგში უღმესი მადლობა მოგზანებისთვის და ახალი ეტაპი. East Point-ის მერი, რამდენად მოგიხდათ დღის წესრიგის გადალაგება სწორედ ამ დროს, იმიტომ რომ სამუშაო გამოსლება საკმაოდ რთელი მანამდე. და როგორია თქვენი დღის განრიგი? დღის განრიგის გადალაგებას ესე ვერ ვიტყვი, რომ მომიწი я იმიტომ რომ მე პრინციპში სულ ვამბობ ხოლმე რომ ერთ-ერთ ჩემ სამუშაო გამოცდილებად მიწერია კიდევაც სოციალურ ქსელში full time mom ვარ. ანუ დედა ჩემი დედობიდან გამომდინარე პრინციპში ბავშვები უკვე დიდები არიან, ბაღში და სკოლაში არიან, ანუ დღის პერიოდი ისედაც გამოთავისუფლებული მქონდა, ასე რომ ის პოინტისთვის მაქვს ეს დრო, რომელიც შემიძლია თავისუფლად დაუთმო. მაგრამ გამომდინარე იქიდან რომ ის პოინტი გვიან სა მომდე მუშაობს და საღამოობითაც გვაქვს ბევრი საინტერესო ღონისძიება და შაბათკვირასაც. East Point-ის მერი არის დედა, რომელსაც აქვს შესაძლებლობა იღებს ღონისძიებებში მონაწილეობას თავის შვილებიანად. ძალიან ხშირად სხვა შორის და ვთვლი რომ ეს კარგია, იმიტომ რომ ძალიან ბევრი კრეატიული მიმართულება დაიგეგმა და დაინერგა სწორედ თქვენი მერობის დროს. მაგალითად ერთ-ერთი უნდა გავეხსენა bowling center-ში საზაფხულო სკოლა, თქვენი ერთ-ერთი ინიციატივა, რომელსაც ნამდვილად გაამართლა და ძალიან ბევრი დაინტერესებული პირი შემოიკრიბა და სხვა სიახლე, რომელიც დაგროვდა ამ ხნის განმავლობაში. უკვე ერთი წელია, რაც East Point-ის მერი ხართ. მალე შესრულდება ერთი წელი. დაახლოებით ივნისში შესრულდება თუ ასე ვთქვით. კრეატივის შემუშავებაზე უნდა ვისაუბროთ, იმიტომ რომ საკმაოდ საინტერესო პროცესია, როგორც ვიცი, ძალიან ხშირად იკრიბებით, გუნდური პრინციპით მუშაობთ და იბადება სიახლე.
Ხო, პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ რა თქმა უნდა, ის პოინტის კრეატიული ღონისძიებების ვერ მივისაკუთრებ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ვერ მივიწერ საკუთარ თავზე, იმიტომ რომ ის პოინტში ძალიან ძლიერი, ძალიან სხარტი გონების, ძალიან განათლებული გუნდი დამხვდა. განსაკუთრებით მარკეტინგის გუნდი. Და რა თქმა უნდა, ხდება ღონისძიებების დაგეგმვა და კამპანიების ბრეინსტორმინგის მეთოდით, ხდებით და მსჯელობთ. ასევე ხდება ინდივიდუალური იდეების განხილვა, რომელიც შეიძლება სრულად ასე სახში ამედაგის იზმროს და შევიკრიბოთ და განვიხილოთ. ასევე ხდება, ძალიან მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, რომ ხდება განხილვა ყველა სახით, ყველა მეთოდით შემოსული, ეს არის მეილი თუ სოციალური მედიით მოსული წერილების განხილვა, ინდივიდუალური წერილებისაც და ასევე ჯგუფური კოლექტივების ინიციატივა, ჯგუფების ინიციატივა. ანუ აზრის გათვალისწინება მნიშვნელოვანია კომპანიისთვის. თუ ეს ინიციატივები არის თანხვედრაში, რეალურია პირველ რიგში, იმიტომ რომ არის არარეალური ეს ოცნების დონეზე იდეებიც, თუ ეს იდეები არის რეალური და არის თანხვედრაში ის პოინტის სტრატეგიასთან, ხდება მათი განხილვა და რა თქმა უნდა, განხორციელება. ყველაზე არაორდინალური იდეა რა მოვიდა, რომლის განხორციელება შეუძლებელი იყო და იდეის დონეზე იყო? თუ გახსენდებათ ასე. ვიცით რა, ძალიან ბევრი არის ესეთი არარეალური, გამომდინარე იქიდან, რომ ის პოინტი არის, ნუ მაგალითად ერთი იყო სულახალ, ეხა უცებ გამახსენდა, სულახალ დასრულებული იყო არჩევნები, რჩევის სახით მომივიდა ერთ-ერთი Facebook-ის მომხმარებლისგან, რომ ის პოინტის მე აუცილებლად უნდა ცხოვრობდეს ის პოინტში და ვიმედოვნებთ, რომ უახლოეს დღეებში. თუ ჯერშირად ვიარო თუ თქვენთან ყავაზეო. როგორი შეგვიება ათეונה იყო მერი? სხვაჭერ ძალიან ხშირად მეკითხებიან და ძალიან ხშირად მეკითხებიან ფორმულირება კითხვის არის ესეთი ძნელია. ძნელია. ჩემი პასუხი ყოველთვის არის ერთი და იგივე, არა, ძალიან საინტერესო. და სასიამოვნო ამავდროულად. ძალიან საინტერესო და ძალიან სასიამოვნო. მიუხედავად იმისა, რომ ხშირ შემთხვევაში შეიძლება ძალიან დატვირთული გრაფიკი იყოს, მაგრამ ეს არის ძალიან სასიამოვნო ის, რაც ქსიამოვნებს არ გხლის ეს. ხალხთა როლი ეკონომიკის რდასა და რეფორმების შემუშავებაში. არ შემიძლია ეს კონფერენცია კიდევ ერთხელ აღნიშნო. კონფერენციის მონაწილე იყავით. ერთ-ერთი, სადაც 300-მდე წარმატებული ქალი მონაწილეობდა და ჩვენ არაერთ გზის აღნიშნეთ სწორედ ეს, რამდენად გაზრდილია გადაწყვეტილების მიღები ქალების რიცხვი თქვენი გადმოსახედიდან წინა პროფესიებთან მიმართებაში და შედარება რომ მოვახდინოთ სწორედ ტოპ მენეჯმენტთან. კონფერენციიდან გამომდინარე, თუ ვიმსჯელებთ კონფერენციაზე დამსწრეთა რაოდენობა, მე შარშანს ვიყავი ამ კონფერენციის მონაწილე, ოღონდ შარშან აუდიტორიიდან და წელს უკვე გამომსვლელი სტატუსით, კონფერენციიდან გამომდინარე, თუ ვიმსჯელებთ წრეს საზოგადოების რაოდენობა თითქმის გაორმაგებული იყო შარშანდელთან შედარებით. ქვეყნის მასშტაბით, როგორც მონაცემებით, არც ისე სახარბიელო მდგომარეობა, მაგრამ მე მინდა ძალიან მიხარია, რომ დღეს წარმოვადგენ კომპანიას, რომელიც სრულიად სხვა სტატისტიკას გვთავაზობს. ანუ East Point-ის მართველ რგოლში არის გენდერული ბალანსი თითქმის სრულად არის დაცული, წარმოადგენ ილები არიან ქალები და მამაკაცები 50-50%-ულად დაახლოებით ასეა. საშუალო რგოლის მენეჯერებში და მთლიანად ის პოინტის დასაქმებულებში არის მცირე დისბალანსი, მაგრამ მინდა გაგახაროთ, რომ ეს დისბალანსი არის ჩვენ ქალების სასარგებლოა. ასე რომ ის პოინტში შემიძლია ვთქვა, რომ ძალიან ესეთი სტატისტიკა გვაქვს. აქვს თუ არა ქალ ხელმძღვანელს განსაკუთრებული უნარები? საერთოდ მე არ ვეთანხმები ესე გენდერულად, აი ესეც სხვაობებს. რა თქმა უნდა, არსებობს ფიზიოლოგიური განსხვავება მამაკაცებსა და ქალებს შორის. შეიძლება უმეტესად და არა ყველას, უმეტეს მამაკაცებს შეიძლება ცოტა მეტი ფიზიკური ძალა ქონდეთ ვიდრე ჩვენ, თუმცა ესეც უმეტესად და არა სულეს. მაგრამ არ ვეთანხმები ესე განსხვავებას ქალების და მამაკაცების. და ძალიან არ მიყვარს, როდესაც მაგალითად ქალის წარმატებულ გადაწყვეტილებას უმეტესად მიაწერენ ქალური ინტუიციას და მამაკაცის სწორ გადაწყვეტილებას უმეტესად მიაწერენ ლოგიკას. თქვენი გამოცდილების ფონზე რა უნარების გამომუშავება მოგიწია თანხმის განმავლობაში? დაგეხმარათ თუ არა თქვენი პირველადი პროფესია ფსიქოლოგიის კუთხით? ვფიქრობ, რომ ფსიქოლოგია ალბათ დამეხმარა, თუმცა არა ასე გაცნობიერებულად, იმიტომ რომ აი გავიხსენებ, ძალიან ისეთი შეფასება იყო ჩემთვის მნიშვნელოვანი და სხვაჭერს გამაკვირვა კიდევაც, თუმცა მე რო დავაკვირდი,
ალბათ მართალი იყო. ერთ-ერთმა ფსიქოლოგმა ჩემი საარჩევნო კამპანიისას გაკეთებული ერთ-ერთი სპიჩი შეაფასა და გააზიარა თავის გვერდზე, როგორც ყველაზე NLP-სტური გამოსვლა. NLP არის ერთ-ერთი მიმდინარეობა, ნეიროლინგვისტური პროგრამირება, რომლის კურსიც რეალურად მართლა გავლილი მაქვს, თუმცა რა თქმა უნდა, ესე გააზრებულად არ მიფიქრია, რომ მაგ რაღაცა NLP-სტური ტექნიკები გამომეყენებინა, მაგრამ როგორც ჩანს, პასიურად მოახდინა ამან გავლენა, იმიტომ რომ როდესაც უკვე სხვა თვალით შევხედე შემდეგ ამ კლიპს, მივხვდი, რომ მართლა იყო რაღაცები, ოღონდ გაუცნობიერებლად ჩადებული რაღაცა NLP-სტური ტექნიკები. ალბათ მოახდინა. კიდევ რომელ კონკურსში ჩაერთვებათ ეონეჩი ხლაძე? ძალიან საინტერესოა. რა მიმართულებას აირჩევთ უკვე დღეიდან, დღევანდელი გადმოსახედიდან, როდესაც დაასრულებთ თქვათ მოღვაწეობას ის პოინტში, თუ გეგმავთ ამას? იცით რა, მე საერთოდ ძალიან სპონტანური ადამიანი ვარ. ვერ გეტყვით, რომ თუნდაც ის პოინტში, ანუ მე რობაოდეს მე დაგეგმილი მქონდა, ან თუნდაც ის პოინტში, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან გახსნის დღიდანვე ძალიან გულშემატკივრობდი და ძალიან მომწონდა ის პოინტი, ვერ გეტყვით, რომ ესე დაგეგმილად მქონდა. ასე რომ მივენდობი ისევე შესაძლებელია ერთ-ერთ დღეს, ღამეს, მნიშვნელობა არ აქვს, როგორც იბადება კრეატიული აზრი, როგორც თავად აღნიშნეთ დიალოგის დასაწყისში, მოვიდეს ახალი იდეა და სხვა მიმართულებით სადოს თეონა ჩიხლაძემ საკუთარი ბედი. თუმცა საომავლო გეგმები უკვე ის პოინტში განვიხილოთ. რა არის ახალი პროექტები? ის პოინტში, ну, რა თქმა უნდა, ის პოინტი არის კომპანია, რომელშიც მუდმივად სამზადისში ვართ, მუდმივად გეგმებს ვაწყობთ. ვაწყობთ გეგმებს ცოტა უფრო ბევრად უფრო შორეულის, მაგალითად, უკვე მიმდინარეობს დაგეგმვა Back to School-ის კამპანიის, რომელიც არის აგვისტოს ბოლოს, სექტემბრის დასაწყისი, ანუ სკოლაში წამსვლელთათვის გრანდიოზული თანსახალისო და თანკომფორტული ბაზრობის, ანუ ეს ძალიან შორეული პერსპექტივა და ასევე ხდება ძალიან უახლოესი დღეების დაგეგმვაც პარალელურ რეჟიმში, მაგალითად, ეხლა ვემზადებით ძალიან სახალისო აღდგომისთვის, წინ გვაქვს გრანდიოზული 26 მაისი, ასევე გვაქვს მიმდინარე პროექტი, ძალიან ვფიქრობ ისევე ისეთივე უპრეცედენტო, როგორიც იყო მერის კამპანია, გაიტანე შენი ქალაქი თუ ქსმენიათ, ესეთი ლატარი. ჩვენ ყველაფერი ქსმენია. ლატარიაში გამარჯვებულს შესაძლებლობა ექნება მხოლოდ მისთვის დაკეტილი ქალაქი და ნებისმიერი მისთვის სასურველი ნივთი გაიტანოს სრულიად უსასყიდლოდ. ეს კამპანიაც ასევე უკვე ფიქრობთ, რით გავაკვირვოთ და რა სურპრიზი მოუმზადოთ ბავშვებს 1 ივნისის ბავშვთა საერთაშორისო დღისათვის. ერთ-ერთი მიმართულებაა საქმის წარმატებისთვის ის, რომ საკუთარი საქმე აკეთოს სიყვარულით, პოზიტივით. სწორედ ამ მიმართულებაში უკვე ვეღარ პოულობ სიძნელეებს საქმის კეთების დროს და ხედავ ამას თქვენში, თეონა. ნამდვილად ჩანს ეს. ხანაირად სრულიად შეუძლებელია. რომ მიაღწიო წარმატებას საყოველ საქმიანობაში. საქმე უნდა გიყვარდეს. აუცილებლად. ძალიან ბევრ საინტერესო მოტივაციას გისურვებთ კიდევ, ბევრ საინტერესო იდეას, რომლითაც განებივრებული ხართ და რომლის გადმოცემას უკვე საზოგადოებასაც ახდენთ და ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ჩვენ ამით ვსარგებლობთ. თეონა ჩიხლაძე ის პოინტის მერი იყო ჩვენი სტუმარი. ძალიან დიდი მადლობა ამ პოზიტივისთვის და საინტერესო დიალოგისთვის. ჩვენ დავიტოვებთ პირობას, რომ კვლავ ვისაუბრებთ, თუ რამის ახალს მოიფიქრებთ. აუცილებლად გააჟღერებთ, რა თქმა უნდა, გადაცემაში ქალების ნარატივი. მადლობა აქტივობისთვის და ლიდერობისთვისაც ამავდროულად. მიუხედავად იმისა, რომ გადაცემა მაინც ახალფეხად მულად ითვლება, გუშინ გადავთვალეთ და უკვე 70-ზე მეტ წარმატებულ ქალბატონს ვუმასპინძლეთ ეთერში. ერთგვარად მიდის მსხვრევა მითისა, რომ სერიოზული პრობლემები შეიქმნებოდა რესპონდენტებთან დაკავშირებით ამ ტიპის გადაცემისთვის და მისი ფორმატისთვის. ენთუზიაზით ვართ, რა თქმა უნდა, სავსე იმ გამოხმაურების და შეგულიანების ფონზე, რომელიც დღითი დღე იზრდება და სტიმულიც მატულობს. მადლობა ჩართულობისთვის და შევხვდებით ხოლმე ზუსტად 11-ზე TV პირველის ეთერში.